ისუბრებ ჯანმრთელობას და ბედნიერ ბავშვობას. ანა ბანას რადიო პარტნიორია ფორტუნა. FM 106.9. ანა ბანას წარმოგვიდგენთ ბანა. ბრუნდებით ეთერში მეგობრებო და შეგახსენებთ თქვენ უყურებთ ყველაზე მხიარულს და ყველაზე მუსიკალურს, ყველაზე საბავშვოს. სახელწოდებით ანაბანა, რომელსაც ტრადიციულად წარმოგიდგენთ ბალი და კომპანია ამერსი, დიდი მადლობა. შეგახსენებთ, უცხოური ტურია, მეგობრებო და მინდა მეხუთე კონკურსანტი მოვიციო სცენაზე, ნანო ღვინიანიძე. შეხვდით. ამის ფეხების სიცრილეს შეხედეთ რა. მოდი შვილო, აქ იქ სადმე არ დარჩე კაცო. როგორ ხარ? კარგად. ძალიან კარგი. ყოჩახ და იმედია ესე ხნეთ და ესეთი შემართებით გააგრძელებ. ნანო შეგვიშლებს სიმღერას ნიკა კოსტას რეპერტუარიდან. მაშასე შევხვდით. აბა, გამამხნევეთ. ხვინიანიძე. კაცო, მე ვთქვი თუ არა, რომ ეს არის სიმღერის კონკურსი და არის სამჭედლო. აქ იბადებიან ვარსკვლავები, მეგობრებო. შიური დაგერხათ. ჰა, აბა, ჰე, წავიდა. 10. მაგლაცი, აჩქო, 10. და ნინოს შეხედეთ, ნინო. გაიხარეთ. 10, 10 და 10, დიდი მადლობა. მადლობთ. მადლობა შენ შვილო და შენ პედაგოგებს. ოჩახ. ჰე, დამუნჯდით ხო? ნანო, იცი თავიდან ცოტა ხელი შემიშალა იმ დეტონაციებმა, რომელიც ჰქონდა დასაწყისში. და, ნუ აი ეს
ესე მოვდუნდი და ვიფიქრე ან ცხრიანი. На карги гогоа ძალიან карги симгера, каргат вгэрис, მაგრამ детонацияма ай момтрагури, მაგრამ мере цавида исети драматизми, исети супта магали бгэреби, исети стори фразеология да исети стори эмоция, ром абсолютно дамавицгда ис детонацияби, амитом ар შეიძლებოდა მხოლოდ амитом შენთვის ცხრიანი დამეწერა. Ну гайхар, коча. დიდი მადლობა. Мадлоб чен. დიდი მადლობა, შესანიშნავი კომენტარისთვის, აბა. Алеко. Ачко, რომელსაც გნებავთ? რა ვიცი, ნანო, რა გითხრა? რა გინდათ? რა გინდათ ჩემგან? რა დაგიშავეთ, ხო? ძალიან მაგარი იყო. აი, ნანო ტექნოლოგია ხარ. ნანო ტექნოლოგია. ჰევს, ეს გურული იუმორი მაინც რა. ოჩახ, კარგია. დარბაზ ხო ჩაგეწინათ? არა? დიდი მადლობა. აჩქო, გთხო? აა დავიწყებ იქიდან, რომ დეტონაცია არ არსებობს საერთოდ. ამ შემთხვევაში განხილვის მეთანხმები არ განვიხილავ საერთოდ დეტონაციას. თვითონ ძალიან რთული სიმღერა აღმოჩნდა ეს, როგორც ჩანს ძალიან რთული სიმღერია. და მე მიკვირს, როგორ შეიძლება ეს ტემპრალურად ესეთი ცვალება, ნუ აი ფრაზიდან ფრაზაზე ესეთი სწორი გადასვლა. ეს რა თქმა უნდა პედაგოგებს განსაკუთრებულად მაგას და განსაკუთრებულად დიდი მადლობა და ნუ ეხა მარტო პედაგოგი ვერ უშველის თუ ეს არ არსებობს. სწორია, თუ ბუნება მცაროშ. არ უშველა. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა, მართლა გეუბნებით. ოპტიმიზმით ახსავსე მივდივარ ხოლმე აქედან, იმიტომ რომ მართლა ვიძახ, ეს არ არის რაღაცა უბრალოდ არ ვლაპარაკობ, არის მართლა შესაძლებელია, ყველაფერი შესაძლებელია ამ ქვეყანაზე თუ მოგინდა რომ გააკეთო და მე არ მეგონა პირველ ტურში რომ მოვისმინე, არ მახსოვს რა სიმღერა იყოს, არა აქ ამას არსებით მნიშვნელობა, მე არ მეგონა თუ შენ ესე შეგიძლია სიმღერა. მართლა არ მეგონა. აი ხა დარწმუნებული ვარ უკვე დავიჯერე ყველაფერი. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ნანო ღვინიანიძე, გავაცილოთ მეგობრებო, ნანო ტექნოლოგი. გილოცავ. ძალიან გამიხარდა რომ ესეც შემაფასეს. და ესეთი სიტყვები მითხრეს. ძალიან კარგი და უცხოური ტურის უკვე მე-6-ე, ანუ პირველი ნაწილის უცხოური ტურის პირველი ნაწილის მე-6-ე ბოლო კონკურსანტი მინა მოვიციო სცენაზე. ყველაზე ენერგიული, ყველაზე ცეცხლოვანი